ოპერაცია ლიკანში მოხდა დაკავებამდე აღნიშნული პირი ამ სახლში ცხოვრობდა და მისი აყვანა სწორედ ამ სახლიდან მოხდა. ახლა კარები დაკეტილია და ამ სახლში არავინ ცხოვრობს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ალექსი პეტრიაშვილზე განხორციელებული თავდასხმის ფაქტი გახსნა. ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების ბრალდებით 1975 წელს დაბადებული ლევან მ დააკავეს. დაკავების ზუსტი მიზეზი მეზობლებისთვის უცნობია. Ручи ра информация кундат сахли саконтролებდნენ და მე ამოვიდნენ ჩვენს კითხეს აქ ცხოვრობს დაქირავებული ბინაში ადამიანი და მის გვარი იკითხეს ისიც არღაც შეწინააღმდეგებია არაფერი არც ჩხუბი არც სოლა აქ არაფერი არ ყოფილა რატომ და რისთვის ეს ჩვენთვის უცნობია ვიცი რომ ნაკირეები ქონდა ერთ-ერთ სათავე უკანა მხარეს ეგ იყო ადგილობრივი იყო ეს პიროვნება თუ არა მგონი რაცო ადგილობრივი რო იყოს ყველა გვეცოდა აგვარია და საიდან ვიცი არ არის ადგილობრივი და საიდან მოხდა იმასაც ვერ სპეცოპერაცია ლიკანში კვირას 6 მარტს დილით გამთენიისას მოხდა აღნიშნული კორპუსი მესხეთის ქუჩა ნომერ 23-ში მდებარეობს არსებული ინფორმაციით დაკავებამდე აღნიშნული პიროვნება იმ დღეს ახლობელთან იყო ჩამოსული მომხდარი ასეთი რამე როგორც გავიგე მე რომ მეგობრის შვილი ჩამოვიდა აქ ამ კაცთან. კი. ეს კაცი თვითონ არ იყო ადგილს. ხო და რაღაცა დანაშაული ქონია იმ ბიჭს. ხო. წაიყვანა ამ კაცს, იმ კაცს, რა ვინც რაღაცა იყო სტუმარი და წაიყვანეს ის და მეტი არაფერი არის. მე ეს ვიცი რომ ძალიან წყნარად, ფშვიდად. რამდენი ხანი ცხოვრობდა აქ ქილით? ის დიდი ხანი აქ ცხოვრობს კაცო. ის კაცი. დიდი ხანი აქ ცხოვრობს. ეს ბიჭი ალბათ იმ ღამეს თუ იმ დღეს მოვიდა, არ ვიცით. კაცი იყო და მე ხლა სახეზე მიან მინახავს იქ ქუეში რომ გამოყავდა ჩვენ გითხრეს რომ კარები დახურებდა. გამოძიებამ დაადგინა რომ ბრალდებულმა თანამზრახველებთან ერთად მიმდინარე წლის 26 თებერვალს თბილისში საბურთალოზე წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე ძმათა საცაფლაოზე ალექსი პეტრიაშვილზე თავდასმა განახორციელა. აღნიშნულ თემაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს ბრიფინგი გამართა. სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილთან ახლოს დანაშაულის ჩადენის იარაღი ჩაქუჩი და ბრალდებულის ქუდი ნივთმტკიცება დამოიღეს. პოლიციამ ლევან მ მომხდარი ფაქტიდან რამდენიმე დღეში ბორჯომში დააკავა. შემთხვევის ადგილიდან ამოღებული ქუდის შიდა ზედაპირიდან აღებული ასევე დანაშაულის ჩადენის იარაღის ჩაქუჩის ტარზე არსებული გენეტიკური პროფილების დნმ-ის ანალიზის შედეგად დადგინდა რომ ისინი ლევან მ-ს გენეტიკური პროფილების იდენტურია. ასევე ჩაქუჩზე არსებული ადამიანის სისხლის გენეტიკური პროფილის ანალიზის შედეგად დადგინდა რომ იგი ალექსი პეტრიაშვილის გენეტიკური პროფილის იდენტურია. ლევან მ-ს თანამზრახველის დასაკავებლად ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიებები მიმდინარეობს. გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლის მე5 ნაწილით მიმდინარეობს.